საქალაქო სასამართლოში თბილისის განვითარების ფონდის საქმეზე ყოფილი მერის გიგი უგულავას სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. უგულავას ბრალი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თბილისის განვითარების ფონდისთვის გამოყოფილი დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვა შეედება. ჩემი კოლეგა ბექა ბაციკაძე გვერდება სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. ბექა, არის თუ არა შენთვის ცნობილი აპირებენ თუ არა შუა მდგომლობის დაყენებას დაცვისა და ბრალდების მხარეები? არდეკ არც დაცვის და არც ბრალდების მხარეს დღეს წინასწარ დაგეგმილი არ აქვს შუა მდგომლობების დაყენება დღეს ისინი სასამართლო ფოსტინაშე სავალი სიტყვით წარმოგიდგენთ დღევანდელი არსებითი განხილვა გიგიოსა და მასთან ერთად ბრალდებულების საქმეზე 12 საათზე დაიწყო და აქამდე გრძელდება გიგი უგულავო პროცესი ესწრება, თუმცა მან მედიასთან კომენტარი არ გააკეთა. ეს არის სასამართლოს გახსნა, ანუ ეს არის სტადია, აცილებები ადვოკატებისა და პროკურორების თუ ასეთ არსებობის შემთხვევაში, ასევე შუამდგომლობები თუ მხარეებს გააჩნია შუამდგომლობები, თუ ამგვარი რამ არ არსებობს, მაშინ უკვე მხარეები გადავალ შესავალ სიტყვებზე. მხარეები წარსდგებიან როგორც ბრალდების მხარე, ასევე ჩვენ შესავალი სიტყვები და უკვე შემდგომში შემდგომ პროცესსაც დაიგეგმება მტკიცებულებთან გამოკვლევის ამ ეტაპზე შუამდგომლობა არის. წინა სასამართლოს ხდომაზე დაცვის მხარის მხრიდან იყო დაყენებული შუამდგომლობა, რომ სისხლის სამართლებრივი დევნა მათ დაცვისკენ ყოფებისთვის მოხსნილიყო, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა და საქმე არსებითი განხილვისთვის სასამართლოს გადაეცა. გიგი უგულავას, დავით ალავიძეს, ალექსი თაბუაშვილსა და დავით ავალიანს გამოძიება თბილისის განვითარების ფონდისათვის ბიუჯეტიდან გამოყოფილი დიდი ოდენობით თანხების გაფლანგვას ედავება. აღნიშნული ბრალდება 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობა ბექა ბაციკაძე, საუბრობ